ახალი პოლიტიკური პლატფორმა დღეს საქართველოში შეიქმნა. ანა დოლიძე, ლევან კობერიძე, ალეკო ელისაშვილი ამ სამეულმა ახალი პლატფორმა შექმნა და აქვთ ახალი პოლიტიკური გეგმებიც. ალეკო ელისაშვილის გამოჩენას ჩვენ დიდხანს ველოდით ქართულ პოლიტიკურ სივრცეში და ჩვენთან სტუმრად უკვე ამის შემდგომ მოგესალმებით ალეკო, მადლობა ხართ ჩვენი სტუმარი, რომ ხართ ჩვენი სტუმარი და აქვე მივესალმები ლევან კობერიძესაც, რომელიც ასევე დიდი ხანი გვპირდება რომ გვეტყოდა თავის პოლიტიკური მომავლის შესახებ. ერთად ხართ შეკრებილი, რამ დაგაკავშირათ, რა გეგმები გაქვთ, ასე დავიწყოთ. ალეკო, მითხარი, აი შენგან მინდა რომ დავიწყოთ, დიდი ხანია, ასე ვთქვათ, პოლიტიკური გეგმები გვაქვს და აი დადგა ის დღე. ალეკო ელისაშვილი იქნება მაჟორიტარი, იქნება დამოუკიდებელი, იქნება ამ სამ ადამიანთან ერთად შექმნის ბევრი კითხვა თქვენს მიმართ, მითხარით. საღამოშტობის მოგესალმებით. მადლობა რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან დღეს ჩვენი პლატფორმის შექმნის დღეს მოგვიწვიეთ. ჩვენ რამ დაგვაკავშირა და საქართველოს დაგვაკავშირა და იმ პრობლემებმა, რაც ამ ქვეყანაში არის. რა საერთო წერტილი იპოვეთ, კი ბატონო? ორი რამ, საერთო ფასეულობები გვაქვს, საერთო ღირებულებები გვაქვს, წარსული გვაქვს, რომლის არ გვცვენია და პირიქით გვიამაყება და უკან მოსახედი გვაქვს. და გვაქვს ის ჟინი და შემართება, რომ რაღაცა სასიკეთოდ შევცვალოთ ამ ქვეყანაში. თუმცა პლატფორმაზე მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის პოლიტიკური პარტია. ჩვენ სამოქალაქო მოძრაობის ბირთვს გვაქვს დაწყებული პოლიტიკური პარტიის რეგისტრაციის პროცესი. დიდი ალბათობით ეს იქით კვირას დასრულდება. ეს ცალკე პროცესია, მაგრამ ეს პლატფორმა არის გაცილებით უფრო დიდი და გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი რამ. ეს არის ალტერნატიული მაგიდა პოლიტიკური მოსაზრებების გაცვლისთვის. რისი? შალვა ნათელაშვილის ოფისში შემდგარი ერთობის ალტერნატიული მაგიდა? ზოგადად ამ პოლიტიკურ სივრცეში ეს არის ალტერნატივა იმისთვის, რომ ჩვენთან რაც პოლიტიკაში წესია, აიმისგან აბსოლუტურად განსხვავებული რამ გვინდა რომ გავაკეთოთ, რომ ჩვენთან რა არის პოლიტიკა, ზიზღი, სიძულვილი, დაპირისპირება, კოცი ხარ, ნაცი ხარ, გაუთავებელი. იცი რა, ჩვენ ვართ მოქალაქეები, რომლებსაც გაჭირვებაც გამოგვიულია, ყველაფერი სიღარიბეც გამოგვიულია და გვინდა რომ ხალხზე ვილაპარაკოთ, ხალხზე ვიფიქროთ, იმ თემებზე ვილაპარაკოთ და ისე დღის წესრიგი შევქმნათ, რომელზეც არავინ არ ლაპარაკობს. პოლიტიკიდან ხალხი ხო საერთოდ გაწეულია. მიდის ის მანდატი შენგან ნაწილე, ეს მაჟორიტარი მე მინდა, ის მინდა. აბა ერთი კითხოთ ხალხს, რა ადარდებს? თავისი მისიები, კრედიტები, ვალები, ბავშვ რა აჭამონ, ეს ადარდებს თუ რომელი მაჟორიტარი სად რაღაცას გაიყოფს და გამოიყოფს? ან რომელიმე პარტია სად გაიყოფს და გამოიყოფს? ხო, მაგრამ პოლიტიკური ინსტრუმენტი, პოლიტიკოს ჭირდება იმისთვის. პოლიტიკური ინსტრუმენტის ჭირდება და ყველაფერის ჭირდება და აი ამისთვის ვართ ლაპარაკო ჩვენი შეკრებილები და იმიტომ დავაანონსა ჩვენი პლატფორმა დღეს. კი ბატონო, ლევანთან და მე დაგიბრუნდები. ლევან, თქვენ დიდხანს ფიქრობდით, სად იქნებოდა თქვენი მომავალი, ლელოც სახელდებოდა ასეთად, ანუ ჩამოყალიბდით, რომ აი ამ სამი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ძალა არ ხართ, პოლიტიკური პლატფორმა, ხო, როგორც გავიგე, ამიხსენით, სად ხართ და რჩება თუ არა რესურსი სხვასთან თანამშრომლობის. კიდევ. ალეკომ, კარგად ახსნა ძალიან, მეც დავამატებ, გავყვები ამ ახსნას, რომ ეს არის ის სივრცე, ანუ ალტერნატიული მაგიდა, აბსოლუტურად კარგი ტერმინია, რაც ალეკომ ეხლა გააჟღერა, სადაც შეიძლება იმ ადამიანებს, ვისაც გავსი ღირებულებები აქვს, ვისაც თავისი წარსული, თავისი სუფთა წარსულით არეშინია ადამიანებისთვის თვალებში ჩახედვის, ვისაც თავისი შრომით მიუღწევია, რისთვისაც მიუღწევია და დღეს აი ეს ყველა ვინ ჩვენ ვიდექით, თან ძალიან თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველამ ჩვენი შრომით მივაღწიეთ იმას, თუ კი რამეს მიგვიღწევია ცხოვრებაში და რაღაც ვიღაცის ბაბუის დანატოვარი, თუმცა არც ის არის ცუდი თავისთავად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესე არ ქონია საქმე galაღებულად, ხო? ანუ ეს არის ადგილი, სადაც პოლიტიკოსებს, რომელსაც საღი აზრი აერთიანებს, შეუძლია დასხდნენ და იმსჯელონ. ნუ მე პირადად ვთვლი, რომ ეს ალტერნატივა არის სწორედ ის ადგილი, სადაც აი უახლოესი პერიოდში რაც უნდა დაიწყოს პოლიტიკური პროცესები, აი სწორედ აქ უნდა იყოს მსჯელობა. ალეკომ სწორედ თქვა, რომ ეს არ არის პოლიტიკური პარტია, ეხლა ამ წუთას რომ ჩვენ ერთად შევქმნით ან პარტია და ან ბლოკი და ეხლა გადაწყვეტილება თქვენ რომ მეკითხებით, რომ აი მიიღეთ თუ არა გადაწყვეტილებაო, მე ისევ ზუსტად იმ პროცესში ვარ ჯერჯერობით, ოღონდ ჩვენ ერთად ერთი აგური დავდეთ კიდევ აი ორპოლუსიანობის კედლის ამოსაშენებლად, უფრო სწორედ გასარღვევად, უფრო ესე ვიტყოდი, რომ არჩევანი მიეცეს მოსახლეობას
მოძრაობას და მეცაც ვიტყვი, სწორედ რომ ესეთი პოლიტიკური პლატფორმა, ანუ ალტერნატიული მაგიდა ვთვლით, რომ უფრო დიდი გაერთიანების საწინდარიც კი შეიძლება იყოს. მათ შორის მაგალითად ლელოსთან, მათ შორის ჩვენ ვლაპარაკობთ თამარ ჩუგოშვილთან, თამარ ხულორდავსთან, ანუ გუნდათ მოიაზრებიან ეს ადამიანები, დიმიტრი ცკიტიშვილი და ასე შემდეგ. ანუ იმ ადამიანებთან პოლიტიკურ სუბიექტად ჩამოყალიბებას გეგმავთ? კი, ეხლა რაც შეეხება ერთ პოლიტიკურ სუბიექტად, ეს მაგიდა სწორედ შეუწყობს იმაზე მსჯელობას, რომ ალეკომ, მე, ანამ, ლელომ, თამარმა როგორ შეიძლება რომ თქვენ რაც აბსოლუტურად სწორად თქვით, რომ საარჩევნო ტექნოლოგიის თვალსაზრისით ეს არ გამოურიცხავ რომ იყოს, მაგალითად ჩვენ ყველანი ერთად, ჩემთვის მაგალითად მე ვფიქრობ იდეალური იქნებოდა თუ კი ბლოკად შევიკრებოდით, ერთი ნომრის ქვეშ გამოვიდოდით ყველანი და ამ მრჩეველს გაუადვილებდით არჩევანს, რომ თუ თulis რომ ეს ადამიანები, ვინ ჩვენ დღეს შევიკრიბეთ და აი კიდევ ვიზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, მას მოვეწონებით რომ ერთად ვიქნებით შეკრებილი და მე მგონი ერთობა ძალიან მნიშვნელოვანია, მთავარი დაკვეთაა დღეს ალბათ ახალი ერთობის შექმნა, არც ნაციონალ გავაჩეროთ 10 ადამიანი ქუჩაში გავაჩეროთ რა თუნდა, ეხლა ჩავიდეთ მე და თქვენ ეხლა გავაჩეროთ და ვკითხოთ რომ თქვენი აზრით ნაციონალურ მოძრაობას აძლევთ ხმას თუ ქართულად 10-დან ალბათ მხოლოდ 2 გიპასუხებთ რომ კი ვაძლევთ ხმას ერთი იმას ან სამი მაქსიმუმ შეგვხვდეს რომელიმესი ან იმისი ან იმისი ხო მოგეთ პირობითად ვამბობ მაგრამ რეალობა გვაჩვენებს ამას და შესაბამისად ჩვენ სწორედ ვფიქრობთ იმას რომ დიდი გაერთიანება და დიდი ერთობა არის საჭირო. ამიტომ მე ვფიქრობ რომ ეს შეკრება დღეს რაც მოხდა და ეს მემორანდუმი რომელიც გაფორმდა ნებისმიერ საღძალას მათ შორის გაუადვილებს საუბარს აი რაღაცა დიდ გაერთიანებაზე. აი თქვენ ახსენეთ ლელო რომელსაც თავისი დამოუკიდებელი გეგმები აქვს მათთან თუ მოგისინჯავთ მათი სურვილი თქვენთან თანამშრომლობის რას ფიქრობთ ეხლა მე პირადად ვიტყვი ჩემას ალეკო თავისას დააყოლებს რომ ლელოსთან კონსულტაციები მქონდა მაქვს და მექნება კიდევაც. ისევე როგორც რამდენადაც მე ვიცი კიდე სხვა ადამიანებსაც, იგივე თამარსაც, იგივე ასე შემდეგ თვითონაც საუბრობენ ამაზე, ჩვენ ყველას ქონდა. ჩვენ იგივენაირად რა დოზითაც მაქვს ალეკოსთან კონსულტაციები ზუსტად ის დოზით მქონდა მამუკასთან და ბადრისთან და მაგრამ ალეკოს გვერდზე გნახეთ დღეს და ანატოლიძის გვერდზე. ეს არის მე კარგია, ხო არ არის აუცილებელი რომ ყველა ერთ დღეს ყველა ერთი ქოლგის ქვეშ შევიკრიბოთ, ხო? ანუ ხვალზე გიტოვებთ შანსს რომ მათთან ერთადაც დადგეთ. პროცესი გვაჩვენებს როგორ წავა, რა იქნება, სად იქნება ერთობის წერტილები, სად შეიძლება პირიქით ჩვენ ერთად მოდი ესე ვთქვათ, ვიმუშაოთ საღმაძალება, მაგრამ შეიძლება რაღაცა განსხვავებული ასე ვთქვათ ფორმები შევთავაზოთ ამ მრჩეველს. გასაგები, აი ალეკო ეხლა ერთი მარტივი კითხვა უნდა დაგისვა, განიხილებოდი მაჟორიტარობის შესაძლო კანდიდატად ალტერნატიულ მაგიდას უწოდებ ახლა ამას და აი ძველ მაგიდაში რომელიც ნათელაშვილის ოფისში იკრიბებოდა, ჯერ კიდევ თახდება თბილისის მაჟორიტარები. გამოირიცხა შენი თბილისის მაჟორიტარებში ყოფნა? ჩვენ რატომაც იქ დავდიოდით იყო ერთ-ერთი მიზანი და ერთ-ერთი ამოცანა. არა მაჟორიტარებზე სალაპარაკოთ, არამედ ერთი დიდი სახელმწიფოებრივი საკითხის გადასაჭრელად. ჩემთვის ძალიან დისკომფორტი იყო იქ ყოფნა, მინდა პირადად გითხრათ, მაგრამ მე ჩემ ემოციებზე და დამოკიდებულებებზე მაღლა დავდექი, მეც ლევან იოსელიანიც, ჩემ მეგობარი სამოქალაქო მოძრაობის ლიდერი, ვის დავდიოდით იქ და მხოლოდ ერთი რამის დავდიოდით, რომ პროპორციulis საარჩევნო წესისთვის მიგვეღწია. ამ პროპორციულთან მიახლოებულის. ეს 120-ზე არის პროპორციულთან მიახლოებული წესი, რომელიც უნდა განიხილოს პარლამენტმა, მაგრამ მაჟორიტარებთან დაკავშირებით სიმართლე გითხრათ, არის ცოტა გაუგებარი არის ჩემთვის, რომ ხო არის ანდაზა, რომ ჯერ დათვი არ მოუკლავთ, ტყავი ვერ გაიყვესო, ესეთი ამბავი არის, რომ არის სერიოზული ინფორმაცია, სოფო, ძალიან სერიოზული ინფორმაცია რომ შეიძლება 120-ზე ჩავარდეს. ანუ ქართულმა ოცნებამ ბიძინა ივანიშვილმა კიდევ გაათამაშონ რაღაცა მაიმუნური სცენარი, ვითომ აჯანყდეს ვიღაცა თუ გადაჯანყდეს თუ გადმოჯანყდეს და ჩავარდეს ეს ამბავი. რა მაჟორიტარებზე ვთანხმდებით, როცა ეს შეიძლება 2 დღეში მოხდეს? ეს ახლა სერიოზული ამბავია. ხო ძალიან კომიკური იქნება რომ ხვალ რო გამოვიდნენ ოპოზიციონერები და ოპოზიციური პარტიები და დაასახელონ თბილისში კანდიდატები და კვირას ჩავარდეს და მე ქუჩაში უნდა გადავიდეთ და ჩხუბი დავიწყოთ. ანუ თუ ეს ჩავარდა ნიშნავს რომ 73-77-ზე სისტემა რჩება, ანუ ეს ძველი საერთოდ მით უმეტეს 30-ზე შეთანხმებული იქნებოდით რომ გამოგხსოვდეთ და მე გავაგზავნებდით ამ სიას. ასეთი ლოგიკა იყო რა. კონსტიტუციაში აი ეს ლოგიკა არ მესმის ჩემთვის, ეს არის უღმართი ლოგიკა, რომ ჯერ კონსტიტუციაში რაღაცა დაიწეროს და იმის მიხედვით ვიმსჯელოთ რაღაც ჰიპოთეტიურ ადგილებს
მიზნებს რო იყოფენ და მსჯელობენ, ეს არის გაუგებარი ჩემთვის. კარგი, 21 ივნისის შემდგომ ეს გამოჩნდება, ალეკო. აი ეს გამოჩნდება. კი ბატონო, მე ლევანიც, არ ვიცი, ანას, ლევანი ასევე სხვაებიც შეიძლება ჩვენი ეს პლატფორმა გაფართოვდეს და მეთმაქნას გაფართოვდეს წესიერი ხალხით, კვალიფიციური ხალხით, მივიღებთ რაღაც გადაწყვეტილებებს, მაგრამ ჩვენ თან მივიღებთ ამ გადაწყვეტილებებს. ვინ დადგება, ვინ არ დადგება, სად დადგება, ან საერთოდ არ დადგება. ამას ჩვენ თან მივიღებთ, ახლა არ მინდა მე რაღაცა ვიღაცებმა ადგილები მომინიშნონ და არავისთვის. აი ხარ რო გითხრათ რომ ჭიპი მაქვს ამ პოლიტიკაში მოჭრილი თქო არა, 2014 წლიდან ვარ საკრებულოს წევრი ვიყავი და ვარ ამ პოლიტიკურ პროცესში. არავისთვის არ შემითანხმებია ჩემი გადაწყვეტილებები. და მით უმეტესაც ჩემი გუნდის წევრებთან ვაპირებ, აგერ ლევანთან შევათანხმებ, ანადოლიძესთან შევათანხმებ, მაგრამ დანარჩენ ოპოზიციურ პარტიებთან არ ვაპირებ ამის შეთანხმებას. გავიგე, თქვენ ორი მაჟორიტარი იქნებით, არ ვიცი ვისგან, მაგრამ აპირებთ ასეთი გეგმები გააქვთ. პირადად მე რაც შემეხება, აი როდესაც ის კონფიგურაციაზე შეთანხმება იქნება, მე ვფიქრობ, რომ აი ეს ერთობა რაღაცა რაც შედგება, გონებრივ ერთობას ვეძახი მე ამას, რომელიც ყველაზე ძლიერი ერთობაა, თუ კი რამე შეიძლება იყოს, მე ეხლა რა გამოვლინებას იპოვის ეს ფორმატში, ბლოკი იქნება, ცალკე პარტიები იქნება თუ როგორ გავინაწილებთ, ასე ვთქვათ, იმ მნიშვნელოვან ფუნქციას, რომ ჩვენ მოსახლეობამდე სათქმელი მივიტანოთ, აი სწორედ ახალი ძალების, იმ ძალების, რომელსაც შეუძლია რომ თავის თავიდან ილაპარაკოს და არა დაუშვათ ვიღაცების დაკვეთის, იმ ძალების, რომელსაც შეუძლია განაცხადოს, რომ პოლიტიკას ქმნიან ადამიანები და არა ფული. ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. დღეს ქართულ პოლიტიკაში ქართული ოცნების ყოფილი წევრებისგან ამის გაცხადება ივანიშვილის გუნდის წევრების ყოფილისგან კი რა თქმა უნდა ვიღებ ამ თემას და მე ყველა მიცოდა რომ მაშინ გუნდშიც როდესაც ვიყავი გამოირჩეოდით კრიტიკით ხო ერთი კრიტიკი და მეორე ეხლა რასაც ვამბობ მაშინაც ეს იყო ჩემი სათქმელი ხოლმე რომ ჩვენთვის ყველაზე მთავარი არის იქ იყო ხოლმე მცდელობა რომ იცი რა გინდა ის განახლებული გუნდი თუ ახალი ეს რომ ეს არაფერი არ არის შიგნით იყო ხოლმე ამ მცდელობები რომ თავარი არის ქართული ოცნების იმიტომ რა თქმა უნდა თავისი წონა აქვს და არ უკარგავ და ბუნებრივია რომ არჩევნებში ძალიან დიდი სერიოზული წონა ქონდა პირდაპირ იმასაც გეტყვით არჩევნებში რომ დავდიოდი ახლა კარდაკარ ადამიანებს რო ხვდებოდი ნამდვილად ბევრი ხვდებოდა მაშინ ახლა აღარ ხვდება ოღონდ ეს ხალხი ვინც მეუნებოდა რომ მე შემხარს იმიტომ დაგიჭერო ბიზინა ივანიშვილს მე ვენდობი იყო ეს ნამდვილად იყო მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ ადამიანების როლი პოლიტიკაში როგორც ცდილობენ რომ წარმოაჩინოს დღეს ქართულმა ოცნებამ და ნაციონალურმა მოძრაობამ რომელიც ფულზე დამყარებულია ორივე პარტია პირდაპირ ვამბობ დღესდღეობით მდგომარეობით დაკნინება ხდება ადამიანის და პიროვნების რა ყველას ყიდვა შეიძლება იქ ბიუჯეტის ფულით იქ მექანიკურად გადავთვლით ეხლა ამათ ადმინისტრაციული რესურსით ესე არ არის აქ დრო არის ზუსტად რომ აი ალეკომ კარგად თქვა რომ ცვლილება უნდა მოხდეს პოლიტიკაში თუ ცვლილება არ მოხდება ჩვენი ცხოვრება ესე გონია ხოლმე რომ პოლიტიკა სხვა არის ესე არ არის პოლიტიკო ბინძო ამას ლაპარაკობენ სპეციალურად რომ ნორმალური ხალხი არ შემოვიდეს პოლიტიკაში ნიჰილიზმი ყველაზე დიდი პრობლემაა მომრჩევლების არ მისვა არჩევნებზე ყველა ხელისუფლებისთვის სასიკეთოდ მუშაობს ნიჰილიზმის გარღვევა არის ზუსტად ახალი ძალების გამოჩენა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ახალი ჯგუფების შემოსვლა აი ორპოლუსიანობა იმიტომ აწყობთ ნიჰილიზმი არის ორპოლუსიანობა და ადამიანები 60% დღეს არის ის ხმავის მისეს. ეხლა ესეთი ქვეყანაში ნორმალურია ეხლა ეს მდგომარეობა? ანუ ამნიშის ამოვსებას ცდილობთ თქვენ ყოველ შემთხვევაში იმ ამომრჩეველს, ვისაც არ აქვს გადაწყვეტილება მიღებული, ეუბნებით რომ მე არც 9 წელი ვარ და არც 8 წელი ვარ შუაში სადღაც ალეკო. აი რა მაინტერესებს ახლა ამ ნიშის დაკავებას ცდილობს ლელო ეს პერიოდი რაც გამოჩნდა პოლიტიკურ არენაზე, თქვენ მათთან თანამშრომლობას როგორ ხედავთ? ლევანმა თქვა რომ ასთაგასვლა გამოცვლის რეჟიმში ვართ. ერთი რაც შემიძლია გამოვრიცხო რომ ჩვენ მე პირად ლელოში შესვლას არ ვაპირებ, ან ლელოში გაერთიანებას არ ვაპირებ. როგორც გითხარით, ჩვენი პოლიტიკური პარტიის რეგისტრაციის პროცესი მიმდინარეობს, მაგრამ თუ ვინმესთან გვაქვს საერთო პოზიცია, ყველაზე ახლოს არის ლელო. რა იქნება ეს ვნახოთ, ეს პოლიტიკური პროცესია ვნახოთ, მაგრამ ერთი რასაც ვაპირებ და მე რატომაც ავიტკივე თავი, ლევანმა თავი რატო აიტკივა, სხვებმაც ვინ ჩვენ დღეს წარუსდექით ანადოლიძემ, ლევანისონმა რატომაც ავიტკივეთ თავი არის ის რომ უბრალოდ დავიტანჯე სიღარიბით მეც და გაჭირვებით მეც და არ მომწონს რომ იხჩობა საქართველოს სიღარიბეში და სიღატაკეში. ეს არის ძალიან დიდი შესაძლებლობების ქვეყანა, რომელიც თავის შესაძლებლობებს ვერ იყენებს და სულ რაზეც ვფიქრობ და რაზეც ეს დღეები ჩვენთან ოფისში ვხედავთ, რომ ბედის წერაა ჩვენი სიღარიბე
თუ აქვს კონკრეტული მიზეზები, რომლებსაც თუ მოაგვარებ ეს ქვეყანა წავაწიე. ჩემ პოლიტიკაში ყოფნის ერთადერთი მიზანი არის ის, რომ სანამ ჯანი მაქვს, სანამ ღონე მაქვს, მანამდე ყველაფერი გავაკეთო იმისთვის, რომ მომდევნო თაობებმა, მაგალითად, ჩემმა შვილებმა, ჩემი შვილის შვილებმა არ გაიარონ ის უბედურება და გაჭირვება და დახეული ტანსაცმელი და მშიერი დღეები და უძილო ღამეები შიმშილისგან, რაც მე მაქვს გავლილი. და იარაღის კაკანი ქუჩაში და რა ვიცი, უბედურებები. არ მართლა ის მამოძრავ, სხვა არაფერი, არც ფული მაინტერესებს, არაფერი არ მაინტერესებს, პოლიტიკური კონფიგურაციები არ მაინტერესებს. მინდა რომ ეს ქვეყანა გახდეს წარმატებული ქვეყანა. ამ ყველაფერს მაჟორიტარობით აპირებ თავიდან. პოლიტიკური პარტიის შექმნა არ არის ასე მარტივი, თქვენ ახლა უნდა შექმნათ 5 თვეში არჩევნებია სულ რაღაც ხომ. ალეკო ელისაშვილი ასე თუ ისე ცნობადი სახეა, თქვენ ახსენეთ თქვენი პოლიტიკური ბიოგრაფია გამოვლილი ხომ ბევრ რამეში. მაგრამ აი როგორია თქვენი სტრატეგია, მაჟორიტარი იქნებით უფრო თუ აი პოლიტიკურ პარტიის რესურსზე გააკეთებთ აქცენტს, არ ვიცი, ეს მითხარით რა გქონდა? ჩემი სტრატეგია არის ის, რომ ერთი მე მინდა ყველას დაუმტკიცო, ერთი რამ ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ პოლიტიკა არანაირად ბინძური საქმე არ არის. ეს არის ყველაზე საპასუხისგებლო საქმე და მე მინდა ჩემი ცხოვრებით, ჩემი მაგალითით ვიღაცას ჯერა, ვიღაცას არ ჯერა, მაგრამ ვისაც არ ჯერა, იმასაც დავაჯერებ წლების მერე და იმ ურწმუნობისთვის დარწმუნებული ვარ მე მომიბოდიშებენ და იტყვიან რომ ცდებიან, იმიტომ რომ მინდა ყველას დაუმტკიცო, რომ შეგიძლია იყო პოლიტიკაში და იცხოვრო წესიერად. ჩემ თავზე კი ვლაპარაკო, მასე ვლაპარაკო, ეს სტერეოტიპი რომ ბინძური, მერაბ კოსტა ბინძური კაცი იყო. ზვიად გამსახურდა ბინძური კაცი, ფული მოიპარა. ერთი დაჯავშნული მერსედესი იყიდა, საცხალმა კაცმა პრეზიდენტი იყო და რა იქნა და ისიც აჩუქეს და გადააყოლეს. ბინძური კაცი რო გაიქცა გროზნოში, ფული წაიღო, მოიპარა. ხო უწესიერი ილია ჭავჭავაძე ბინძური კაცი იყო. ნიკო ნიკოლაძე ფოთისმერი არ იყო, პოლიტიკოსი არ იყო, დიმიტრი ყიფიანი თბილისის მერი, ხო იყო. ძალიან დიდ სახელდაგვარად სახელები, ჩვეულებრივი ადამიანები იყო, ექვთიმე თაყაიშვილი იყო ვიცე-სპიკერი პარლამენტის. ხო და შესაბამისად ეს ხალხია ჩემთვის საფიცარი და ის ხალხი თუ ცხოვრობდა პასუხისგებლობით და ემსახურებოდა ქვეყანას და იყო პოლიტიკოსი, აი ეს უნდა და ეხა არ ვედრები იმათი ფეხის ფრთხილად არ ვიყავარ, მაგრამ ეს მინდა და მინდა რომ ავიყოლიო ისეთი ხალხი და მარტო თუ ვიყავი აქამდე დღეს სტუდიაში მე და ლევანი ვარ თამოაზრები. ანატოლიძე სხვა ტელევიზიაში ლაპარაკობს, ლევანი ოსელიანია, კიდევ გვაქვს წესიერ ხალხთან, სუფთა რეპუტაციის და სუფთა ხელების ხალხთან და კვალიფიციურ ხალხთან მოლაპარაკებით. აი ეს გვინდა რომ ახალი რეალობა შევცვალოთ, ღირს წესრიგი შევცვალოთ, რომ ხალხის პრობლემებზე ვლაპარაკობდეთ პოლიტიკაში და არა გაუთავებელ ლანძღვა-გინებაზე. არავის არ აქვს ილუზია, რომ ერთპარტიული არჩევნები იქნება ეს და უმრავლესობით მოვა ვინმე ხელისუფლებაში. ერთი კითხვით უნდა დავასრულოთ, სხვა გადაცემა იწყება. ნიშა, რომელზეც თქვენ საუბრობთ, რომ მე არც წარსული ვარ და არც მოქმედი ხელისუფლება მინდა იმ ხალხის ხმების მოპოვება, ვინც სადღაც ახალს რაღაცას ეძებს, ხომ? ეს არ არის უმრავლესობა, ხომ? აი თქვენი მანდატები პარლამენტში არჩევანი რო დადგეს ოპოზიციასა და მოქმედ ხელისუფლებას შორის საით არის? თუ შეიძლება ცოტა უფრო დეტალურად ცოტა ვერ მივხვდით. აი თქვენ მოხვდით პარლამენტში, მაგრამ არ გაქვთ გადამწყვეტი მანდატები. არ გაქვთ უმრავლესობა მანდატების რაოდენობით, მაგრამ გაქვთ გადამწყვეტი მანდატები, ვის შეუქმნათ უმრავლესობა. კი ბატონო, გასაგებია და მე ვიტყვი რომ ეს პარადიგმა მე დარწმუნებული ვარ იმაში და იმიტომ საუბრობთ რომ მეც, ალეკოც, ანაც, ლევანიც, მამუკაც, ბადრიც, თამარი ჩვენ ყველა ვხვდებით რომ ეს პარადიგმა არის შესაძლებელი. ჩვენ თუ ერთობას მოვახერხებთ, არ აქვს მნიშვნელობა როგორი კონფიგურაციით მოხდება. მე მაგალითად წარმომიდგენია რომ ყველაზე იდეალური ვარიანტი ბლოკი უნდა იყოს ერთი ნომრით, რომელიც გაუადვილებს ამომრჩეველს ამარჩევანს. ესეთი თუ შედგა ერთობა, გარწმუნეთ რომ ეს ერთობა დააკომპლექტებს თავრობას და მე აი თქვენ ვინც თქვით იმ ორმა იფიქროს საით იქნება გადასახრელი. ეს მე ამაში დარწმუნებული ვარ. ამაში დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ მოსახლეობის 60%-ს აღარ უნდა არც ერთი და არც მეორე და მაინც კითხვას უსვამთ რომ ეს ორი და ეს ორი ვერ შევა და კიდევ ჩემი პროგნოზი კიდევ ჩემი პროგნოზი ეს თქვენი ამომრჩევლისთვის ამომავა მგონია რომ მნიშვნელოვანი კითხვაა ჰიპოთეტურია მაგრამ მნიშვნელოვანი კითხვაა მაგრამ აი გეუბნებით ჩემს პროგნოზს გეუბნებით მე გეუბნებით რომ ქართული ოცნება რეალობას აი რეალური რეიტინგი დღეს ქართული ოცნების არ აღემატება 20-25%-ს და ნაციონალური მოძრაობის 10%-ს და ეხლა თქვენ გინდათ მითხრათ რომ ჯამში 35%-იანი
მე მაგათ ურჩევდით რომ ბლოკი შეკრან, იქნება ცოტა უფრო ადვილად გავიდნენ არჩევნებზე, მაინც ერთი ძალაა და ერთნაირად მართავენ უკვე ერთმანეთს ასე ვთქვათ ყვებავენ და თქვენ მეუნებით ეხლა რომ 35% არ ვიცი მაქსიმუმ 40% თავის თანავარსკვლევედებიანად ერთ მხარეს არის და 60% არის აქეთ მხარეს თლიანად არჩევანი. მე არ გეუბნებით ლევან, ეს არის ბოლო კვლევები, რომლის შედეგის მიხედვით ასეა. რა კვლევებია, რა ბოლო კვლევები, რომელიც არის ისეთი. ბოლო კვლევების რაც მონაცემები მაქვს ის გითხარით. Edison Research-ის კვლევების მიხედვით ყველაზე რეიტინგული პარტიები ვინც არიან ამ ქვეყანაში, ჩანანი, ხომ? და არც ერთს არ აქვს უმრავლესობის მოპოვების შანსი. რამდენი აქვს ქართულ ოცნებას? რა მნიშვნელობა აქვს ახლა ჩვენ ახალი კვლევა გვაქვს წინ და ნუ ვისპეკულირებ, მე უბრალოდ იმას ვუშვებ რომ მე მეგონა უკვე გამოქვეყნებული. და იქ ახალი პოლიტიკური ძალებიც არის დათვლილი და ეს რეალობაა ჯერჯერობით და ამ კითხვას აქვს საფუძველი. მე მომავალში რა იქნება ეს სხვა თემა. მესმის აბსოლუტურად პოლიტიკა ზუსტად იმითი გამოირჩევა სხვათა შორის პოლიტიკური ბრენდინგი და მარკეტინგი სავაჭრო დღეს რომელ მხარეს იქნები თუ გადაწყვეტი მანდატები გექნება ხელში. მე ვარ ხალხის მხარეს, რომელსაც ახალი არჩევანი უნდა. ეს ახალი არჩევანი გააკეთებს ფორმირებას მთავრობის. შეჩები დარწმუნებული ოპოზიცია. თქვენს ამ უმრჩეველს გონია ვინც ახლა გისმენთ ეს მნიშვნელოვანი კითხვად მიაჩნია, თუ თქვენ გექნებათ ხელში გადამწყვეტი მანდატები, სად იქ რომელ მხარეს იქნებით? გადამწყვეტი მანდატები რო გვექნება, ჩვენ ვიქნებით ის თავარი ძალა, რომელიც შექმნის თავრობას. ამაში მე ვარ დარწმუნებული, ახლა ცაში არ დავფრინავთ, მიწაზე დაშვებულები ვართ, ჩვენ დღეს დავიწყეთ რეალური ჯანსაღი ალტერნატივის ფორმირება და ჩვენ გვინდა რომ წესიერი, კვალიფიციური, სუფთა წარსულის მქონე ადამიანები შემოვიკრიბოთ და ერთად ვიფიქროთ ახალი ალტერნატივის გაჩენაზე, რომ არ არის ეს ქვეყანა მარტო ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება, მაგრამ ორივეც არის. და მათთან ერთადაც მათაც ჭირდებათ რომ ეს რაღაცა ჭიდაობა დასრულდეს. მათ გარეშე პრინციპში წარმოუდგენელი ამბავია, ხო? ისინიც უნდა პოლიტიკური პროცესის ნაწილია ორივე. მათიც არის საქართველოს, მართი მხარდამჭერებისაც არის საქართველოს, ქართული ოცნების მხარდამჭერებისაც არის საქართველოს, ჩვენი მხარდამჭერებისაც არის საქართველოს, მაგრამ იმაზე უნდა ვიფიქროთ, რომ ერთად რაღაცა ეროვნული თანხმობა გვჭირდება ბევრ დიდ საკითხთან დაკავშირებით და ჩვენ დღეს ძალიან სერიოზული მნიშვნელოვანი განაცხადი გადავკეთეთ, ნაბიჯი გადავდგით და მე ვარ დარწმუნებული, რომ ეს გუნდი კიდევ უფრო მეტ ღონეს მოიკრებს და სხვა რეალობა გვექნება ოქტომბერში და ხალხს ექნება მართლა ნაცი თუ ქოცის გარდა რეალური არჩევანი და რეალური ალტერნატივა. რამდენი ხანი უნდა ვირჩიოთ? ნუ რამდენი ხანიც ამას რეიტინგები გვეტყვის რომ ასეთი რეალობა შეიძლება იყოს პარლამენტში. დაველოდოთ შედეგებს, დაველოდოთ როგორც მე ხშირად ვამბობ ამ ბოლო დროს, გახარია ხშირად ამბობს ფრაზას წიწილებს შემოდგომაზე ითვლიანო და ალბათ დათვლიან ამ წიწილებს. რობოტები უცივად იმ სცენიდან იმას მიხედონ პრეზენტაციებზე და მაგენ რაც დაითვლიან მე მგონი მე ლევანდელი რობოტის დაქცევა დაიპყრო პრინციპში სოციალური ქსელი. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმრები.